Gamar Joba Motamashev, Actuila Darhar. Shen. Mira, Shen Sam Shoblo Halkins Rewards. Cuyas servo. Gamar Joba Patarav. Mi carrera me hizo shock de 30 minutes. Me vi que no vi cuál Shen y asistente am sistema. Ahora hijo, coi nebi. Man, dragi, da ez eta mutu. Ez gaulili mak, bitzi. Плюс минус МЦ квадрат F Пудзе в небатазалвись усасрубовисада шапсмамили аутсилобовисаган мидичаттаос. Es rapangía, arda ucho. Deja vu, I just been in this place before.
ალბათ კაც მინდა იცით. სატელევიზიონზე იცით. ჩვენ იდება უფალს. გენაცვალე სახლი იწოდა ისე კარგად არ ხეინეთ, მაგრამ ძალიან მალე ჩააქრეს. 7 სახანძრო იყო, ხო თუ 6? სად წამიყვანდი? ბალახვაში, კიბეები როა. ე, იმის წინ. ადამიანს თუ მოუწოდებენ რომ გეი გახდეს, ის გეი გახდება. გახდება. თქვენ შეიძლება გეი გახდეთ რომ მოგეთ. მე შეიძლება ვერ გახდე, უბრალოდ მე უკვე ვარ. ეყალეოზე. მოვეწყე, გეპენში მოვეწყე. აი შეკითხვა გაქვს. Deja vu. I just been this place. ხო, შეიძლება ხა პირველად და ისაც შეიძლება რომ გავერთ, აი Какого же черта, Том? ძალიან ცუდა თავად ერთი ხუთი კაცი რაღაცა არაყი დავლიე და სულ ყველას ზედა გვაქვს. Дехуй цепли момент да сасеро метрис го. შემკნელმა ბევრი დაბრკოლება შექმნა იმისთვის, რომ ვერ მიაღწია. Thank you.
What?